Kartus ახალი ხელმძღვანელობა სამთავრობო საბჭოში შევარდნაძის მთავრობის ანტიკორუფციული საბჭოს მდივნის გახაუგულავას გარდა ეროვნული ბანკის სარევიზიო სამსახურის უფროსი ირაკლი ზარქუა და როინცაცია შული დანიშნეს, რომელიც არავინ იცის ვინ არის. უგულავამ ქართულ ბანკის დირექტორატი, რომელშიც 8 პირი შედიოდა, გუშინვე გაათავისუფლა. პოსტიდან მოხსნეს ბანკის საცავის ხელმძღვანელიც, რის გამოც ფინანსური ოპერაციების განხორციელება დილიდან შეფერხებული იყო. იძულებითი მართველი ქართუსთან დაკავშირებით მისი გეგმების შესახებ კომენტარს ამდრომდე არაკეთებს. Პირველი სამუშაო დღე ქართო ჯგუფის იძულებით მმართველმა დღის ბოლოს შეაჯამა. მისი თქმით, შეხვედრება მშვიდობიანად ჩაიარა. დადებითი განწყობა აქვთ კოლექტივშიც. ჩატარდა მცირე თათბირი, შეხვდა თანამშრომლებს, გაგვესაუბრა, გითხრა რომ მისი მოტივაცია და მისი მიზანია რომ შემოსავლები გაიზარდოს, მოგება მიიღოს ქართო ჯგუფმა, ქართო ბანკმა, რომელსაც გადარიცხავს ბიუჯეტში. ყოფილი თანამშრომლების თქმით, სამეთვალყურეო საბჭოს წევრებმა კახა უგულავას ხელმძღვანელობით მართველი გუნდი შვიდი თანამშრომელი ახსნა განმარტების გარეშე გაათავისუფლეს. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ქართო ბანკის ვიცე-პრეზიდენტი, ეროვნული ბანკის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ირაკლი ზარქუა იქნება. სამეთვალყურეო საბჭოს ერთ-ერთ წევრად კი როინცაციაშვილი დაინიშნა. სამეთვალყურეო საბჭო ახალი შემადგენლობაში არიან ბატონ უგულავა, ზარქუა და ვინმე ცაციაშვილი. ყოველგვარი ახსნა განმარტებების გარეშე, როგორც მოგახსენეთ, უკვე სამსახური დავტოვეთ. დღეს გამოცხადდა სამსახურში, იმიტომ რომ გადავაბარო გარკვეული დოკუმენტაცია. დღესვე შეფერხებები იყო ქართო ჯგუფის შენობაში შესვლასთან დაკავშირებით. კერძოდ იქ არ შეუშვეს გადაცემა აკრედიტაციის გარეშეს ავტორი შალვა რამიშვილი და მაესტროს გადამღები ჯგუფი, რომლებიც ინფოცხრაში ვიდეო მასალის წასაღებად იყვნენ ისულები. შენობაში შესვლასთან დაკავშირებით პრობლემები სააგენტოს რამდენიმე თანამშრომელსაც შეეხო. ახლა რედ ორგანიზაცია? აბა მაშინ რას ნიშნავს შეზღუდულია? რას ნიშნავს? მეჯარეს შეიძლება მას შეუძლო. მე მოკალაკი არა ვარ, ხახნავ. ერთი ჩემი თანამშრომელი, ანუ ის არის ოპერატორი და ჟურნალისტი, თანამშრომელია ჩემი, გავიდა და უთხარი, რო გადიხარ, გარანტია გაქვს, რომ შემოგიყვან, შემოგიშვებენ? ხუთში რომ მოვიდა, მანამდე არ უშვებდნენ. და ვიდექი და ვეუბნებდი, რა ეს ჩემი თანამშრომელია, თუ შეიძლება გამოატარეთ. ასეთი თანამშრომელი შემოვიყვანე დაახლოებით 3. ქართოს მართველის განცხადებით, ინფორმაცია მართველი გუნდის წევრების ვინაობისა და მომავალი გეგმების შესახებ ორშაბათს გახდება ცნობილი.